უკაცრავად გეთახვა რამეს ხომ არ ინებებთ ტირამისუს კროასანს ამ თაში მოგიერთეთ როგორ ახარ ჩემუეკა საქმე ისე გაჭირდა როგორ ცხედავთ ენის მამას მიმტანობა დაჭირდა მიმტანობა დაიწყე თქვენ მოქმედო ილია არა ეკა ვიხუმრე თქვენი გადახდილია გამიხარდა არველოდი ახლა ახ შენს ნახვას ნოსტალგია შემომატვა თვალზე ცრემლი მადგას დედა როგორ გამიხარდა ვეღარ იტევს ოთახს აიმდენი გახარება ამ მიმტანის ოჯახს გამაკვირო თქვენ მახილომ და ჩამაგდო შოკში მითუმეტეს ასე დროს და ასეთ გარემოში მართლაც კარგი გარემოა საღამოა მშვენიერი განათება მშვიდი თბილი ლამაზი ინტერიერი ერის მამა კაფეში ზის ოცოწვალოს თელიერი აბა რაღა დაგიმალოთ ვერ არის თქო მშვენიერი გული მეწვის ჩემუეკა რომში მშილობ თელიერი მოდი ხომ არ შეუკეთოთ რამე აპეტაიზერი არა იყოს გადავიდეთ ჯობს პირდაპირ საქმეზე ალბათ რამის ხოვნა გინდათ გაწერიათ სახეზე ალბათ რამე გეგმები გაქვთ ახართ რამის სათქმელად შეთან არ ჩემუხვითოთი ტირამისუს საჭმელად დასავლეთი მჩაგრავს ეკა გამიწყალეს უკვე გული შვეიცარიის ბანკშია გააყინული ჩემი გული სანქციებსაც მიპირებენ ლამის ყობა მიტირეს ორ მაგ თამაშ თამაშობდი მაგრამ გამომიჭირეს ორი ბალზაკი ხნისავარ ორჯერ მეტად ჩაღარავარ 10 წლისი რომ იცნობდი მე ის ბიძო აღარავარ ამიტომაც სანამ კიდევ შემჩა რაც მომადია ეკა მინდა აღვადგინო ისევ ძველი გვარდია დავივიწყო ძველი წენა ბოღმა თუ ღვარძლია გასაჭირში დახმარება შენც ხო იცი მადლია რაც დაგტოვე იმის მერე უშენობას ტირით წახვედი და მიგვატოვე სხვისი შვილებივით რაც დაგშორდი იმის მერე მაგრად გავითარეშე მაგრამ მე ფერასი ვარ გებს ლაზიერის გარეშე უხერხული ხომ არ არის მიხმობ როცა დაგჭირდი კითხე რატო წავედი ან და რატო მავყვირდი შენ გულს მაინც ვერ მოალბობ სულ ტყუილად ატირდი ერთი რამე შეასრულე რასაც შეხავს დაპირდი ვერ გავიგე რას გიწუნებ რა შეცნობა დაუშვი თელიერი სამუშაოდ უცხუეთში გავუშვი შენთან გამომშვიდობება სულ არ იყო ადგილი მაგრამ ეგა აქ არ არის პოლემიკის ადგილი ამიტომაც უნდა იყო დასავლეთ ფრთხილი თორემ არ დაგიბრუნდება თანხა გადახდილი თუ გონია კრიტიკაზე ელჩი თვალებს და ხუჭავს კობახიძე იქნება სუსტად შერო დაგღუპავს კიდე მე ვარ დამნაშავე მიარა ვარ ფრთხილი წახვედი და მომიყარე ეს ამდენი შვილი მარტო მარტო გამომზარდე პრორუსული ზვილი ერთი მაინც აგეყვანა ის ოხანაშვილი კარგი მოვჩეთ პოლემიკას მეჩქარება სახლში ჩემგან დახმარება სითხოთ კონკრეტულად რაში დიდებულად დავალაგე მიამ ქვეყნის მართვა მოკლედ გეტყვი დაიცოდე ჯერ ეს არსა დარტყვა მე ვიქნები ერის მამა ეფეს მეკი ძიძა შენ იქნები ერის დედა ვოლს კი ერის ბიძა შენზე კარგი გეგმები მაქვს ტრიუკების ნაჩვევს შენს რომ ჯიბეს მოგითფობს და მეც რომ გადაბარჩეს ძალიან მინდა ჩემოკარგო პრემიერად გნახო მთელი ქვეყანა რომ იტყვის ეკ ამოდის ხალხო ვერაფრით დაგეთახმებით მაგ ტრიუკის გზაზე მე გირჩევთ რომ გეგმები გადააწყო სხვაზე ხალხი ვიცით თქვენზე დღესაცე და მთვარი ამოსდით პრემიერობა კი უფრო წყლის მიმტანებს გამოსდით მე თავიდან არ მოვყვები როგორ იყო რა იყო ჩვენი გზები და მაგიდა ზგონი ორად გაიყო ანუ ეკა არაფასეთ უსაიფში დრო გამყავს მიამ ხელა შეძლებს კაც როცა მინდა მზეც კი ჩამყავს ფოტახაში გაირკვევა საქართველოს აი და ყავს ზებას კი გადაეცით რომ პარტიას დედა არ ყავს და თუ გინდათ რომ ამ ქვეყნის გარწყინება ნახოთ არ მოგთაფოთ არ მოტყუდეთ აღარ შეცდეთ ხალხო ეკას ნუ აჩქარდები მაინც დაფიქრდი ეკა ისა ალო უჩა აუცილებელი რომ პარტიას დედა ყავდეს კაცო ვერ ვითანხმებ ამ ეკას რა გავაკეთო ვიყო დროებით ობორი და სოცდამუსველი და მიბრუნებ შვეიცარია იმ ფულს და მერე მთელ პარტიას ახალ დედას გიყიდით რა გავაკეთო აბა